სამამშვიდობის დღეს 4 შაბათია და ზუსტად 21:00-სა და 30:00-სა ტელერადიო კომპანია რიონის პირდაპირ ეთერში თქვენ უყურებთ ტოკ-შოუს ობიექტური აზრი მე აზა ჩუბინიძე ვარ. 25 თებერვალი საქართველოს ოკუპაციის დღეა. მე როგორც ერთი რიგითი მოქალაქე კიდევ ერთხელ ვიხრიქეთ ყველა ქართველი იუნკერის, ჯარისკაცის და ნებისმიერი რიგითი მოქალაქის ხსოვნის წინაშე, რომელიც რუსულ აგრესიას შეეწირა. რაც შეეხება დღევანდელი გადაცემის თემებს, გავარესებული სოციალურ-ეკონომიკური ფონი, იმერეთის ახალი გუბერნატორი, რასაკეთებს ხელისუფლება კრიზისის დასაძლევად, შეიცვალა თუ არა უკეთესობისგან რეალურად საქმე სამი წლის განმავლობაში, რაკეთდება კონკრეტულად ქუთაისში ბოლო რამდენიმე თვის მანძილზე, როგორია თქვენი მოსაზრება, აქვე ინტერაქტივის კითხვაც, სოციალურ-ეკონომიკური მდგომარეობის გაუარესება გამოიწვია თუ არა ხელისუფლების შეცდომებმა, დარეკეთ ეკრანზე მითითებულ ნომერზე და დააფიქსირეთ თქვენთვის ასურვალი პოზიცია. მაშასე ჩვენი გადაცემის პირველი ბლოკის სტუმარი იმერეთის ახალი გუბერნატორი გივი ჭიჭინაძე. Madot Batanogi, Studia Shmabzanevis, Chemtis Alias, Asiamon, Orum Queen, Asamko Zalian Adulat, Pirueliva Shemotavazibaz, Data Titators, Zogerti, Tundat had Gelobri, Helis of Previs, Aromat Genis, Sagangas Hobby, Tumsat Quenit in Amorbidit, Sam Hrichem Tizalian, Scientist, or the Sassamon, Omastan of Tirtova, Maserazo Sarut Combs, Warriors, Radio Darts, the Letters, Madlobat Quenit, the Letter. Twenty one looked through with it. დღევანდელი ჩვენი ეთერი იქნება გაცნობიტი ხასიათის, ასე რომ ვთქვათ, მაყურებელი იმერეთის და ქუთაისის, რომელიც ახლა უყურებს ჩვენს გადაცემას, ბუნებრივია დაინტერესებულია თქვენით, თქვენი სემართვით მოკლე ბიოგრაფიულ ცნობებს წავიკითხავ. Სპეციალობა ინჟინერ-მექანიკოსი, საქართველოს სასოფლო სამეურნეო ინსტიტუტი 2014 წლის აგვისტოდან დღემდე ვაკის რაიონის, ანუ სანამ დაინიშნებოდით. Გამგებელი 2012-13 წლებში პარტია ქართული ოცნება დემოკრატიული საქართველოს რეგიონალური სამსახურის უფროსი და აღმასრულებელი მდივანი 1998-2000 წლებში წითელი ხიდის საბაჟო გამშვები პუნქტის უფროსი 1996-2018 წლებში საქართველოს საბაჟო დეპარტამენტის სადახლოს გამშვები პუნქტის უფროსის მოადგილე 1977-1992 წლებში საქართველოს სოფლის მეურნეობის ტექნიკის საკონსტრუქტორო ტექნოლოგიური დაპროექტებისა და ეკონომიკური პროგნოზირების ინსტიტუტი ინჟინერ-კონსტრუქტორი 1992 წლიდან დღემდე ანსამბლ ქართული ხმების სოლისტი ღირსების ორდენის კავალერი და სახელმწიფო პრემიის ლაურეატი იცის ორი უცხოენა რუსული იტალიური დაიბადა 1959 წელს დაბადების ადგილი ქალაქი თბილისი ყავს მეუღლე და ერთი ქალიშვილი ბატონო გივი ხომ არ არის რაიმე დეტალი რაც მე გამომჩადა თქვენ გსურთ რომ მაყურებელმა იცოდეს თქვენ შესახებ ჩემი ბიოგრაფია ბატონო საბჭოთა არმიის რიგებს ვსახოვრობდი 2 წელიწადი. ეს არის გამორჩენილი. საქართველოს ის პერიოდი გავიარე, ძალიან რთული იყო, ერთ-ერთი პირველი იმაში მოხდი უკვე წამოსვლის წინ ავღანეთში რო ჯარი შეყავდათ რუსებს. მანამდე 78 წელს უკვე ირანის საზღვართან ვიდეგით და ეხლა ირანმა აღნიშნა რაღაც 35-16 რევოლუციის და ირანის შეცვლაპარაკე ამას წინა და უთხარი რომ ა შემოდიოდით მე თვითონ მანქანები იყო დაკოქილი სულ და აი როდის შეგვიყვანდნენ არ ვიცოდით ასე ძალიან რთული 2 წელი გავიარე ჯარში რუსულ ჯარში საინტერესოა ბატონო გივი ქუთაისი იმერეთი რატომ გადაწყდა ორი დღის წინ ოფიციალურად დაინიშნეთ თქვენ გუბერნატორის თანამდებობაზე პრემიერ-მინისტრისგან რატომ გადაწყდა ქუთაისში და იმერეთში და ვთქვათ რა იყო мотиваცია პრემიერ-მინისტრის და თქვენი რატომ თუნდაც თქვენ რატომ გადაწყვეტეთ რომ და მე ძალიან მეყვარს იმერეთი ნახევრად იმერეთში ვარ გაზრდილი თელი ბავშვებმა აქვს გაკატერებული ეს არის ერთ პატარა რამაზე სოფელი სამდრედის კი ბატონო ამის კითხვაც მინდოდა არ დეკლარაციაში იმერეთი არ ფიქსირდება თქვენთან მე როგორც ვიცი ანუ რა შეხება გაქვთ იმერეთთან რეგიონთან ძალიან ახლო ვიცნობ თითქმის ყველა რაიონს აი თუნდაც აი ბოლო ის რომ ამოიკითხეთ ჩემი წინა 2 წლისისა თელი საქართველოს რეგიონული სამსახურის უფროსი ვიყავ და თითქმის ყველა რაიონში ვარ რამდენჯერმე ნაყოფი და პრობლემები რა თქმა უნდა ვიცი რა პრობლემებიც არის რუსებით ეს ზოგადად იმერეთშიც ქვეყანაშიც იმერეთ მოგახსენეთ რომ ძალიან მიყვარს ბავშვებიდან აქ გავიზარდე ნახევრად და თითქმის ყველა ის პრობლემა რაც არის გაცნობიერებული მაქვს აბსოლუტურად და რაღაც შევეცდებით რომ ჩვენი გუნდით რაღაც ბევრი რამე გაუკეთოთ ჩვენს კი ბატონო პრობლემები ამბობთ რომ იცით და მესმის ყველაზე წამყვანი პრობლემა მაინც თქვათ რასაც აპირებთ თქო რომ პირველ რიგში დაიწყოთ გამოსწორება ხარეში მე სოფლის მეურნეობის სპეციალისტი გახლავართ და შევეცდები რომ ინვესტორები მოვიზიდოთ ზუსტად ამ მიმართულებით რა შეიძლება მცირე პატარა საწარმოები გაშენდეს თითქმის ყველა რაიონში შევეცდებით ამას ასევე ქუთაისში ძალიან საინტერესო არის ყველანაირად აი რა კუთხით მაინც რას გამოარჩევთ? ქუთაისი ტრადიციულად სამრეწველო ქალაქი იყო, იმის გარდა რომ რაღაცა საოცრად ლამაზი ქალაქია და დიდი ტრადიციების, კულტურის და ხელოვნების ძალიან დიდი ტრადიციები ქუთაისს.
სამრეწველო პოტენციალი გააჩნია ქუთაისს. მოგეხსენებათ უკვე რამდენიმე თავისუფალი ეკონომიკური ზონაც არის ქუთაისში. Ik raak als problemen bij zaren, ook het geest achali problemen gaat er raak als ik op de elektro ook raak als zaten elektrosaken dat roosje ben ik. Ortoche had thuis problemen samen samen de dames. Ik heb het gamertje dress. Ანუ დაბალანას გავაკეთე. რა თქმა უნდა, ეს არის როგორც მონებს ისე ამუშავებდნენ და იყო საშინელი პირობები. თუმცა საქართველოს დამეთახვეთ რომ საკმაოდ დაბალანას გავრება ჯერ კიდე მივხედავთ ახლა. ამაზე დაბალანას ხოლმე მე არ გამიგი არასდროს არსად. 200 ლარზე ნაკლები არ ასღაურებ, მე არსად არ მინახავს თვეში რო კონდეს ადამიანს. გუნდი რომელიც თქვენ ახსენებთ, თქვენ ახსენეთ, მე მესმის რომ თქვენ თქვენი გუნდით ალბათ დააპირებთ და ისურვებთ რომ იმუშაოთ. თუ იგეგმება საკადრო ცვლილებები. ჯერჯერობით არანაირი საკადრო ცვლილება არ იგეგმება, ვეცნობი ადგილზე სიტუაციას. დიახ. გუშინოში ქონდა დილით შეხვედრა 12 რაიონის გამგებელთან. კი ბატონო. შემდგომში ქონდა შეხვედრა სოფლის მეურნეობის სამეთოს წარმომადგენლებთან. ძალიან ხე მოგხსენებათ საგაზაფხულო სამუშაოები იწყება და საკმაოდ აღფერა ჩაერა გუშინდელმა დღემდე. აი რა იყო თქვენ ყველაზე სასურველი და მისაღები შედეგი გუშინდელი შეხვედრისგან თქვენთვის და საინტერესო. Ну რაღაც ნაწილობრივ რაღაც ინფორმაცია მივიღე თვითონ რაიონისგან რა სიტუაციაც არის მიმდინარე პროცესები როგორ მიმდინარეობს მოგხსენებათ ახლა ორი თვე გავიდა და უკვე პროექტებია ჩაშვებული ტენდერებზე და რაღაცა საინტერესო ინფორმაცია ბევრია რა თქმა უნდა. თორ რაიონზე მაინტერესებდა როგორ სრულდებოდა გეგმა და რა გაკეთდა საერთოდ. რომელი რაიონი უფრო მოგწონთ აი მუშაობის მხრივ თქვენ ახლა გაქვთ უკვე რა თქმა უნდა ინფორმაცია ან შეიძლება თუ მიიღო რომელიმე გამგებელმა უკვე თქვენ. არა შეიძლება ინფორმაცია რასაც მოისურვებთ რომ გააჩნიათ. მოწონებით თუ ესე ვიტყვი სამტრედია ჩემი მშობლიური ადგილია და ჩემი მშობლიური კუთხეა და ძალიან მიყვარს სამტრედია. ზოგადად ქუთაისი მიყვარს ძალიან. თვითონ ქუთაისი არის, თვითონ იმერეთი არის საქართველოს გული. არა მარტო გეოგრაფიულად, ისე და ზოგადად გულია საქართველოსი და ყველაზე ქართული ხარი არის ჩვენ ქვეყანაში. ყველაზე ქართული ხარი. კი ბატონო, რადგან თქვენ უსვამთ ძალიან ასე ქუთაის ხას, მაშინ ჩვენი გადაცემის მეორე ბლოკის ძირითადი თემა იქნება ქუთაისში მიმდინარე ზოგადად პროექტები, რა კეთდება, რა ვერ კეთდება, რა საპირებს ადგილობრივი თვითმმართველობა რომ გაკეთოს, მაგრამ თქვენს კითხავთ, რადგან თქვენ ახსენებთ ძალიან ხშირად. ქუთაისი ფუნქცია რომელიც ქალაქს უნდა ქონდეს თქვა თქვენი აზრით იცით თქვენ რა თქმა უნდა საუბარია ძალიან ბევრი საუბარი პარლამენტთან დაკავშირებით საუნივერსიტეტო ქალაქის იდეაც ჟღერს აი თქვენ რას უჭერთ ზოგადად ამათ გარდა თუ თქვა ფიქრობთ რომ ქალაქმა ფუნქცია უნდა შეიძინოს უკვე სხვა კუთხით იცით რა არის ქუთაისი ზოგადად რო ისტორიას რო ჩაუყვანდეთ სულ ყოველთვის იყო დედაქალაქი საქართველოს განვითარების კულტურის ხელოვნების და ყველაფრის აბსოლუტურად რა ეხლა ცალკე რო დავარქვა საუნივერსიტეტო ქალაქი, მაგრამ ისედაც იმდენი კადრებს ძიის ქუთაისი, ახლა ღევანდელი პოტენციალი რაც გააჩნია ქუთაისს, უზარმაზარი პოტენციალი გააჩნია. პირველ რიგში ადამიანებს გონებრივი პოტენციალი და ძალიან დიდი და მაღალი დონის. ყველა მხრივ ქუთაისს აქვს ყველანაირი განვითარების პერსპექტივა, აბსოლუტურად ყველა მხრივ. თვითონ ირგულივაც მოგეხსენებათ როგორი ზონები არის თელიმერეთში, ეხლა წყალდობო ზონა არის ირგული ხო, ყველაზე ისე დიდი ზონა პრინციპში ქუთაისის ბიბული ესოფლები. თვითონ აი ეს პროექტების უნდა განვიხილოთ საინტერესო პროექტები სოფლის და ქალაქის ურთიერთობის. პარლამენტს რაც შეეხება? რა პარლამენტს რაც შეეხება, ჩემი გადასაწყვეტი არ გახლავთ ეგა. რა ვიცი, მე ძალიან ბევრი აზრი არსებობს, დადები თუ არ ყოფითი ამის შესახებ. არ ვიცი, ალბათ ქვეყნის მართვისთვის რაც იქნება ის ოპტიმალური ის შემთხვევა უნდა იყოს გამოყენებული ამ შემთხვევაში. კი ბატონო, ბატონო გივი, პირველ ერთ-ერთ მომავადგილემ გუშინვე დაწერა განცხადება იოსებაშოს გულის ხმობ. დიახ. თავისინებით მოისურვა თანამდებობიდან წასვლა და აღნიშნა ისიც რომ არ აპირებდა თქვა საჯარო სამსახურში დიდი ხნით მუშაობას. მე არ ვიცი ზუსტად დაგმაყოფილეთ თქვენ ისე. არა, ჯერჯერობით მე მოგახსენეთ რომ არანაირი საკადრო ცვლილება არ იგეგმება ჯერჯერობით და ნახოთ. ეხლა გასვამის პრიმაში ვარ პროცესში მე კოლექტივის, რაიონების ზოგადად პრობლემების. დღეს ბატონ შორთა შეხვდი მრგულია ქუთაისის მერს. ორი საათი ვისაუბროთ, მაგრამ არასაკმარისი აღმოჩნდა, იმიტომ რომ ძალიან ბევრი საქმე არის. მე მიიღეთ ამოწრავ ინფორმაცია თუ თქვა. არა, ძალიან ბევრი ინფორმაციებია. ეს ორ საათში შეუძლებელია ქუთაისში ხელა ქალაქია, რომ შეუძლებელია სრული ინფორმაცია მე. ორ საათში არ 1-2 საკითხი თუ რაღაცა აი ეს ნახევარზე თუ გავიხილეთ, შეიძლება ითქვას. კი ბატონო, ბატონო გივი, ჩვენი ინტერაქტივის კითხვა. მე გითხავთ თქვენ, შესაძლოა არ ფიქრობთ რომ თქვა არის თუ არა ქვეყანაში ძიმე ეკონომიკური მდგომარეობა, სწორად რომ თქვა თუ კი არის, როგორ ფიქრობთ თქვენ რამ გამოიწვია შეცვლა ან რეალურად რა უნდა გაკეთდეს ეს რო ეს დაიძლიოს ეს რთული მდგომარეობა? Ну ძალიან მართლა ძალიან რთული რთული მდგომარეობაშია ჩვენი ქვეყანა ამხრივ. ხა ეკონომიკა საერთოდ მე თვითონ გითხავთ თუ არსებობს არ ვიცი საერთოდ ჩვენ ქვეყანაში.
ეკონომიკა და ყველაფერი არის ნულიდან და თავიდან დასაწყები აბსოლუტურად. ანუ ეკონომიკა ჩაიბარეთ ნულზე, ამას ამბობთ? არა, მე რა ჩავიბარე, მე რაც მოგახსენეთ ქუთაისში, რა ჩამ ა რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა. ძირითადად რითიცებოდა სახელმწიფო ბიუჯეტი ყველა ვიცით ხო ჩვენ. უძრავი ქონების გაყიდვით. ეგ იყო შემოსავალი ძირითადად. Та схвара იყო შემოსავალი, არაფერი შემოსავალი, რა იყო, რა საწარმო იყო, რა ქარხანა იყო, არაფერი არ იყო საქართველოს. თუმცა ალბათ გადაცემის მეორე ბლოკის სტუმრები გაცილებით უფრო დეტალურად იყო ამასთან დაკავშირებით, მაგრამ ყოველ შემთხვევაში უბრალოდ რაც შეიძლება ითქვას, ჩემი აზრით, როგორც რიგით მოქალაქის, სოციალური მდგომარეობა არ იყო ასეთი მძიმე, თუნდაც გამვლილი 9 წლის მანძილზე, ეს უბრალოდ რეპლიკის სახით. ძალიან დიდი მადლობა ბატონო გივი, მობრძანებისთვის. ეს იყო მოკლე შეხვედრა გაცნობით ხასიათის, როცა თქვენ გაცილებით აქტიურად დაიწყებთ უკვე ხარეში მუშაობას, ჩვენ მე იმეც ვიტყობ, რომ არაერთხელ იქნებით ჩვენი გადაცემის სტუმარი და საკმაოდ ამომწურავ ინფორმაციას მიაწოდებთ მაყურებელს. მადლობა კიდევ ერთხელ. ჩვენ რამდენიმე წუთში რეკლამის შემდეგ მეორე ბლოკით შევხვდებით. ჩვენ ისევ პირდაპირ ეთერში დავბრუნდით და წარმოგიდგენთ გადაცემის მეორე ბლოკის სტუმრებს, ერთიანი ნაციონალური მოძრაობის ქუთაისის ორგანიზაციის საორგანიზაციო მდივანი ბატონი კოტერატიანი, პოლიტიკური გაერთიანება ახალი მემარჯვენეების ქუთაისის ორგანიზაციის ხელმძღვანელი ბატონი ვანო კაპანაძე და პარტია თავისუფალი საქართველოს იმერეთის ორგანიზაციის თავმჯდომარე ბატონი გოგი წულაიადანე. დიდი მადლობა სტუდიაში მოგზანებისთვის. ბატონო გოგი, მოგეწონათ ჩვენი ახალი გუბერნატორი? თქვენ გამოირჩევით შეფასებებით. არა, მე ახლა მართლა პირველად ნახე, არ ვიცნობდი ამ ადამიანს. ერთი შეხვედრით ნამდვილად სასეზონო შტაბი შეიძლება დატოვა. ნახოთ. ანუ ფიქრობთ, რომ იმუშავებს გაცილებით, თქვა, ეფექტურად? აი, ეს უკვე სხვა შეკითხვაა და სხვა იგია. მე მგონია ახლა ნუ მონდომებული ადამიანის შტაბი შეიძლება დატოვა, მაგრამ რას იმუშავებს, როგორ იმუშავებს, რა პირობები იქნება და საერთოდ ამ ფორმით გუბერნიის შენარჩუნება საჭიროა თუ არა, ეს კიდევ სხვა თემაა და ნახოთ. რა ფორმით გულისხმობთ ფუნქციები, რომელიც რეალურად გუბერნიას? მე ვთვლი, რომ უკვე დადგა ის დრო, როდესაც და თითქმის უკვე უმრავლესობა პოლიტიკური ძალები ამას ეთანხმება, რომ უნდა იყოს სამხარეო მოწყობა, რეალური სამხარეო მოწყობა და არა ისეთი, როგორც ახლა არის. ის უნდა იყოს არჩევითი გუბერნატორი, არჩევითი ორგანო უნდა ქონდეს ახლა. და რეფორმები და ეს უკვე სხვა თემებია, სხვა სასაუბროა. მაგრამ რეალური სამხარეო მოწყობა უნდა იყოს და ნუ ალბათ კარგად იცით და გაქვთ ინფორმაცია. ყოველ შემთხვევაში თქვენი ტელევიზია ეს მრავალჯერ გააშუქა, მე მომხრე ვარ პალატიანი პარლამენტის. კი ბატონო, მოგვიანებით ვილაპარაკებთ, თავისებად კითხავთ, პირდებით. ინტერაქტივის კითხვას რაც შეეხება, ამ დროისთვის მონაცემები არის 50%, ანუ ჯერჯერობით არ არის შეცვლილი, არის თუ არა სოციალურ-ეკონომიკური მდგომარეობის გავარესება ხელისუფლების შეცდომების შედეგი. ბატონო კოტე, როგორ ფიქრობთ თქვენ? აუცილებლად უნდა აღნიშნოთ, რომ ცნობას რომ დღეს არის საბჭოთა ოკუპაციის დღე. კიდევ ერთხელ მუხლი უნდა ვიყარო ამ ადამიანების წინაშე, იმ ადამიანების წინაშე, ვინც საქართველოს თავისუფლებას, საქართველოს ტერიტორიულ ინტეგრირებას თავი შესწირა და მართლაც როგორც რიგით მოქალაქე დღეს ნამდვილად წუხვარდა, ნამდვილად ცხვენია იმისათვის, რომ იმ პერიოდში, რა პერიოდის საქართველოს უახლოესმა ისტორიამ გამოიარა, დღეს საქართველოში რუსული ნომრიანი სამხედრო მანქანები დადიან თავის თბილისში. რამდენიმე დღეს ის შეიძლება, არა მარტო თბილისში, ფოჩიც, ცხეთასთან. ეს ძალიან სამწუხარო არის, ეს სხვა თემა არის. ერთადერთი თემა ახლა ბატონი გუბერნატორის გამოსვლიდან ეს რაც დაიჭირა და რაც ну მოწონებას რაც შეეხება, მომეწონება იმ შემთხვევაში თუ რეალურად საქმე გაკეთდება და დავინახავ თუ რა გაკეთდება ამ ქალაქში, თუ დავინახავ თუ რა გაკეთდება იმერეთში, ამის შემდეგ შეიძლება მხოლოდ და მხოლოდ ვისაუბროთ ვინმეს მოწონებაზე. ერთი აზრი მაქვს, ეს ჩემი პირადი აზრი არის, ალბათ ახალი გუბერნატორი სამწუხაროდ ვერაფერს ვერ შეცვლის და არაფერს შეცვლა არ შეუძლია, იმიტომ რომ საქმე რომ გაკეთდეს ქვეყანაში, საქმე რომ გაკეთდეს ქალაქში, ეს უნდა იყოს უპირველეს ყოვლისა ხელისუფლების ნება, რომლის ნება ამ ხელისუფლებას არ გააჩნია და ფაქტობრივად ყველა ცენტრალურ ხელისუფლებას გულისხმობს, ზოგადად ხელისუფლებას გულისხმობს, ადგილობრივ ხელისუფლებასაც გულისხმობს და საერთოდ ხელისუფლებას გულისხმობს, რომელსაც უნდა აიღოს პასუხისმგებლობა იმ პროცესებზე, რა პროცესებიც მიდის დღეს ქვეყანაში. რას გულისხმობთ უფრო კონკრეტულად? პროცესები ეკონომიკური კუთხით ამბობთ ამ წუთში, თუ თქვა გარდა ამისა, თუნდაც იგივე კრიმინალური? რა თქმა უნდა, აი
იგივე ეკონომიკური კრიზისი, თუნდაც ეკონომიკური კრიზისი, დღევანდელი ეკონომიკური კრიზისი არის იმართველი. ხადურმა დღეს თქვა, რომ ეს არ არის ეკონომიკური კრიზისი ქვეყანაში, ეს არის უბრალოდ სავალუტო კრიზისი და ესე ძალიან მალე აღმოიფხვრა. რა თქმა უნდა, ბატონი ხადური დეკემბრის თვეში გაღიმებული კვირდებოდა, იმასაც რომ ლარი არ გაუფასურდებოდა, მაგრამ ეს დღეს რა მდგომარეობაში არის, ლარი ყველა ხედავს. ეს არის იმ ხელისუფლების, დღევანდელი ხელისუფლების არა ადეკვატური საშინაო თუ საგარეო პოლიტიკის შედეგი, რაცაც უყურებთ დღევანდელი ხალხი. იგივე საგარეო პოლიტიკა, რომელიც მიბმული არის ინვესტიციების საგარეო პოლიტიკაზე ცოტა მოგვიანებით ძალიან გთხოვთ გუბერნატორმა, რადგან ეკონომიკაზე და გუბერნატორზე ვსაუბრობთ და თქვენს გამახვილეთ ყურადღება, თქვენს მოისმინეთ ახსენა 9 თქვენი ხელისუფლების პერიოდში ყველამ კარგად იცის რითი ისებოდა ბიუჯეტი, ეს გამოყო ბატონმა გივი. სამწუხაროდ ვერ მოისმინე რას გულისხმობდა, აი მართლა მაინტერესებს რითი ისებოდა ბიუჯეტი. ცნობილი ფაქტებზე ალბათ საუბრობენ, რომ შეხებოდა. დაშინებების, კი ბატონო, დაშინებების. მოდი მაშინ ვისაუბროთ და კონკრეტულად თქვა რაც თანხით ივსებოდა ეს ბიუჯეტი და ბიზნესზე. არც ერთ ქვეყანა არ არსებობს, ეს არის აბსოლუტური ბლეფი, თუ კი მართლა ვინმე რაღაცა ბიზნეს ავიწროებ და ამით. თუმცა უნდა ვთქვა კორექტულობისთვის, რომ არ დაუკონკრეტებია ბატონ კივის. არ არსებობს ბიუჯეტი, ამის შევსება ეს გამორიცხული არის. როგორ შეიძლება ქვეყნის ბიუჯეტი შეივსოს ვიღაც რაღაც წარმოქმნით ეს ზღაპარი. კი ბატონო, ბატონო, თქვენ როგორ ფიქრობთ, ქვეყანაში არის ეკონომიკური კრიზისი თუ ეს არის საავადმყოფო კრიზისი, როგორც ფინანსთა მინისტრმა დღეს ოფიციალურ განცხადება გააკეთა, როცა ეკონომიკური გუნდი შეხვდა ბიზნესმენებს და მოგვიანებითაც შეხვედრა იყო პრეზიდენტთანაც. როგორ ფიქრობთ, არის ეს ეკონომიკური კრიზისი და რამ გამოიწვია თურქია? მოგახსენებთ, მე უპირველეს ყოვლისა ვისარგებლებ შემთხვევით და დღეს არის ძალიან ძნელი დღე საქართველოსთვის, საქართველოს ისტორიაში და მეც მოხსოვთ ვიდრეკ გმირების წინაშე, რომელიც აი წითელ მანტიაში რუსული იმპერიის ბოროტება შეეწირნენ და მის მერეც და მანამდეც ეწირებოდნენ და ეხლა კიდე საფრესინაშია საქართველო. მინდა ვთქვა. რაც შეეხება კრიზისს, აქ უბრალოდ ჩვენ ვართ იგივე ადამიანები და გვიყურებს საზოგადოება. ყველა მიცის, რომ რეალურად კრიზისია ქვეყანა. კი ბატონო, ბატონი ხადური, სამწუხაროდ, ბატონი ხადური, ჩემ დასამწუხაროდ, მე არ მინდა, რომ ხელისუფლების წარმომადგენელი იყოს ისეთი უნდობლობის პროცენტი და ისეთი უნდობლობა გამოსჭიოდეს მისგან, როგორც გამოდის დღევანდელი ხელისუფლებისგან, განსაკუთრებით ეკონომიკური გუნდის გუნდიდან. წარმოუდგენელი არის მათი, რა ვიცი, ერთი სიტყვაც კი, უკვე დობა არ შეიძლება. ისიც კი, რომ აი წარმოუდგენელი არ შეიძლება რასგულისხმობ. რასგულისხმობ და აი დავიწყოთ ნოემბერი, დეკემბერი, კარგად გვახსოვს რა პრობლემებიც ვითარდებოდა, ხო? ბიუჯეტის შევსებას გვახსოვს. იყო საფრთხეები, რა საფრთხეებიც იქნებოდა, გვახსოვს ყველაფერი, მაგრამ მაშინ ბიუჯეტი შეავსეს, როგორ შეავსეს, ვიცი და ეს გამო ეს ყველაფერი გამოწეული არის დღეს, რასაც ვგებულობთ, ხო? რეალურად ყველაზე როგორ შეავსეს, თქვენ რას გულისხმობთ? ციფრებით შეავსეს რეალურად ბიუჯეტი. ეხლა რა საფრთხე ყველაზე დიდი რა არის, რას ხედავ მე? აი განგაში, როდესაც არის ქვეყანაში რაღაც ვითარებით, იგივე რუსულ სიტყვას გამოვიყენა, რაღაც პანიკა. ხელისუფლება ამ დროს უნდა იღებდეს ისეთ პოზიციას, რომ სტაბილური მდგომარეობა შექმნას, ბოლო-ბოლო იმიჯი მაინც შექმნას ამისი, როგორც წინა ხელისუფლება აკეთებდა. ესენი ამასაც კი ვერ აკეთებენ. უბრალოდ ან სურვილი არ აქვს. თუმცა ხელისუფლება პირიქით ამბავს, რომ სწორედ ეს აჟიოტაჟი იწვევს აი ამ დამძიმებას მდგომარეობის და რეალურად არ არის ასე. ხელისუფლების პოზა ამძიმებს ყველაფერს. თქვენ ვერ ხედავთ, აი ხელისუფლების რაღაცა ისეთი პოზა. შენი აზრი ახლა პოზიცია იქნება. ისეთი პოზა აქვს, რომ მე პირადად განგაში მეუფლება მე როგორც ადამიანს, მოქალაქეს. შინაგანად მეუფლება განგაში ხსნობა, რომ ან ხმათ ხელს აძლევს ეს ყველაფერი, ან ისინი არაადეკვატურები არიან და ვერ გებულობენ რას აკეთებენ. ორივე საფრთხე არის. ორივე ძანსაშიშია საქართველოსთვის. რეალურად მოდი ასე ვთქვათ, ეხლა ნებისმიერი ადამიანი ქუჩაში რომ დახვდეს ჩვენ და გაგვზარცოს 100 ლარი რომ წაგვართვას, ხო? ის არის სისხლის სამართლის დამნაშავე, ხო სწორია? რეალურად დღეს საქართველოსში ყველა ოჯახს აყაჩარებენ. ყველა ოჯახს აბსოლუტურად. აქვს თუ არა აქვს? ბატონო გოგი, სანამ შოუთ ქუთაისზე ვისაუბრებთ, ინტერაქტიული შედეგებს რაც შეეხება ამ დროისთვის 75% მაყურებლის, ვინც ახლა გადაცემას უყურებს, თვლის, რომ ხელისუფლების შეცდომების შედეგია სწორედ ეს. უკაცრავად 80% შეიცვალა მონაცემები, მძიმე სოციალურ-ეკონომიკური მდგომარეობა, 20% თვლის, რომ არა. თქვენ როგორ ფიქრობთ? მეც მინდა პირველ რიგში 25 ფებრუარს დაღუპული ადამიანების შრომას შევუერთდე. მეორე რიგში მინდა გითხრათ, რომ დღეს სვათაშორის ეგვიპტური საწარმო, რომელიც იყო ავტოქარხანაში, მთლიანად დაიხურა და უკვე ტექნიკის გატანა დაიწყო. აი ამ წუთას მიდის დატვირთვა
That's the Bulia, like a Musho, Kagabuli, and we want to be a modicated. But no, Gradgan accident, bank, a bit. Shehwedra, Eromul Bank is Hams on a lobby, Spinasur Bank, and that question Ragas Politica Shame Shaben, Gegmaik, Badaho, Tirkirash, and it's Shem Subukeps, Mosaklebas, says Hebizda Paris, to that grass. Tanya Gagi, to it, Quirashi, Signama, Magram, I met Quirashi, I'm then we are to Lujas, Mosaklebenda, as I'm the Hound, Kagi, Knemota, the Noesaris Tragedia, the. როდესაც საწარმო იხურება ქუთაისში ერთ-ერთი სადაც ყველას დიდი 800 კაციანი საწარმო ხოლმე ქუთაისში მეტი არ არსებობს. თუმცა საკმაოდ დაბალი ანაზღაურება ხდება. არა, გასაგებია დაბალი რო იყო, მაგრამ იდაბალზე და სხვა შრომობდა, იკარგა და იდაბალი და ვარც ახლა იდაბალი ძანა. აბა ერთი მიტრალ ხა მერიის და იმის გარდა სადა მაღალი ანაზღაურება. კი ბატონო. და მეტალგურ ქარხანას დახურული არის, რომელიც ავანგარდი პასილოკის საზღვარზე იყო, იცით ალბათ და სხვადასხვა 3-4 თვის ხელფასებია გაუცემელი. Is a situation. There is a good tragedy at a shepaseva room. Out was a good gasoline. What was the truth with the Gavides? Is economic crisis. I'm Chamotu. That quite speaks of some shed Magamo. It's a hot Kelly. That's all that. Tom's a garret დიდი ქვეყნების გარშემო და საერთოდ სოფლიოში ნებისმიერი პატარა ქვეყანა რაღაც გავლენას განიცდის გარე ფაქტორებიდან. კი ბატონო. არ არსებობს ქვეყანა ერთი ალბანეთი იყო ასეთი ჩაკეტილი ქვეყანა სანამ ვარშავის იგი იყო ხელშეკრულება და ის ნატო და რუსეთი და საბჭოთა კავშირი ერთსებოდა ალბანეთი იყო ასეთი ქვეყანა რომელიც ჩაკეტილი იყო. არავის ეკონომიკაზე არ იყო მიმბო. Talachev, Sopliosh, Karepaktorev, Khoela Kokhanas, Ragasas. Kargi, patano gogi, Kutaise ulaparakot konkretulat. Ikneba, chveni Kutaise ratsula, ratsula visarot. Qvela randomimetvis ganmalobashi proektebi, vtkvat, rats gaketsa khalakshi, realurat me ar vitsi mekitvas gisvamt. Arapetsa gaketebula. Is ro vtkvat shidagzebi ideba, es kargia, magram es ara am pirveli nomeri amotsana am khalakshi. Rais, პირველი ნომერი ამოცანა. Ამქალაქის პირველი ნომერი ამოცანა არის ის, რომ მონახოს ფუნქცია, მონახოს თავისუფალი საქართველოში და მონახოს თავისუფალი მსოფლიოში, თუნდაც დედამიწაზეც. Და რა ფუნქცია უნდა შეასრულოს და რა შეუძლია ამ წუთას ქუთაისი გადაარჩინოს. Კომუნისტების დროს იყო ინდუსტრიის მშენებელი ქალაქი, რაც ახლა უტოპია და მიუღწეველია. Მეფის რუსეთის დროს იყო გუბერნია, მაშა გუბერნია, ახლა გუბერნიას ავიდა რა. Marla Gubernia, Sochada, Adleri Shemotilda, Gubernia, Sotajos. Clear that that's all it's about. That's about Echla, got called Ori Initiative, was I? Nema Gurita, Nema, Tawabase, Kutais, Hutira, Huti, Bella, Satito, Nemela, Kadaches, Huti, that's a simple. Pirouet, dear. For Palatian, Palameti, Eteti Palatis, Kutaji Dacena. Ეს ნამდვილად გააცოცებს ქალაქის პროცესს. ბატონო გოგი, ხელმოწერებს აგროვებდით და რა ეტაპზეა? ეს 4-თვიანი პროცესია, ხალხი არ აქტიურობს და ამას თანხებთან დაკავშირო მიჩის, მაგრამ აგროვებ. მეორე, საუნივერსიტეტო ქალაქი. Და მინდა ჩემთან სამწუხაროდ გითხრა, რომ დღესაც მიდის ტექნოლოგიური უნივერსიტეტის აშენებაზე საუბარი და აპირებენ თბილისში. Та банда ануса, та вамбуто. Аутсилевлат უნდა გაკეთდეს ქუთაისში და მეაგეთ ხეთავაც შოთაშულს. ძალიან მოკლე, ძალიან გთხოვთ. აუ ძალიან დრო. ხო, ესა ტრაგედია. 140 მილიონია გამოყოფილი 2013 წლის 26 ივლისს ამერიკის ფტავრობის 1000-ის გამოწვევის პროგრამით. Იყო 140 მილიონი გამოყოფილი სხვადასხვა ინსტიტუტებზე, სამ ინსტიტუტზე განაწილებული. Სამივე განაწილა თბილისის ინსტიტუტზე.
არაფერი არ გააკეთე, არც უთა ისის მერია და არც ისე უთმა, რომ ებრძოლათ ამ გრანტის მოსაპოვებლად. ესაა ტრაგედია. და აუცილებლად უნდა აშენდეს, ესე უნდა გახდეს საუნივერსიტეტო ქალაქი. კი ბატონო. მეორე, ვამბობ, რუსეთის დროს გუბერნია იყო, მართლა გუბერნია იყო და ყველაფერი აქ იყრიდა თავს. ამიტომ რეალური სამხარო მოწყობა დაც გადააქცევ ცენტრალ ქუთაისს, მართლა მიცეს მას შენახვის და აღორძინების საშუალებას. მესამე, აუცილებელია მცირე საწარმოების გახსნა ისეთების, რომელიც პროდუქციას გამოუშვებს, აუცილებელია ეს და ტურიზმის განვითარება და მინდა ერთ მოწოდება გავაკეთო მერიის მიმართ და კი ბატონო დავამთავრებ საუბარს. ცოტა ხნის შემდეგ ძალიან გთხოვთ. აი ბატონო. ახლა მოვისმინოთ გამოკითხო, რომელიც დღეს ჩვენმა გადამღებმა ჯგუფმა ჩაწერა. სწორედ ამ კითხვით ზოგადად არის თუ არა სოციალურ-ეკონომიკური მდგომარეობის გაუარესება, ხელისუფლების შეცდომების შედეგი კეთდება თუ არა ქვეყანაში რეალურად საქმე. კი ბატონო, 92% ამ წუთში მოსახლეობის თვლის, რომ ეს ასეა. მოსახლეობის გამოკითხვა ეთერში. რაც უნდათ იმას აკეთებდნენ მაშინ და რაც ხურს იმას ვერ აკეთებენ ახლა. ბევრი რაღაცები კეთდებოდა რა. რა ვიცი რა, ძალიან ბევრი რა. ბევრი რეფორმა გააკეთა სხვადასხვა სფეროში. ამ საზოგადოების ქვეყნები ახლაც იძახიან საქართველოში გატარებულ რეფორმების შესახებ. და ალბათ აწეს გაკეთება ამ მომავალში ალბათ. საუბედუროთ ახლა ზანცუ დღეშია. წეხა მოსვენდი და რაღაც კატასტროფა დავარდა დოლარის ფასზე. ორმანს გადააჭარბა. არის მეორე საკითხია. წინა ხელისუფლების დროს არაფერი არ გეთებოდა. ახლა რაღაც რაღაცებს აკეთებ. ყოველ შემთხვევაში მომდომებული არიან. ნუ სამუშაო ადგილები უნდა შეიქმნას. წარმოებები თუ რამე შეიძლება რომ გაკეთდეს, მინი წარმოებები ალბათ. წინა ხელისუფლების დროს ძალიან ბევრი გაკეთდა და დღეს ჯერჯერობით არ ვეც ვერაფერი მინახე. დაისლებისთვის პარლამენტი რო იყო და დღეს იაჯობებს რა თქმა უნდა. რას აკეთებდა ხელისუფლება მანამდე? ნუ რა თქმა უნდა აკეთებდა რაღაცებს აშენებდა, რა თქმა უნდა ეს იყო ყველაფერი უხარისხო. ამ ხელისუფლებას რაც გააკეთა ჩვენმა ქალაქის მართველობამ პირველში ეს იყო თამარ მეფის ქუჩაზე დაიყვანეს რაღაცა და გაკეთდა. თოვლი მოვიდა, პირველად ნახე რომ დილი ძალიან ადრე უნივერსიტეტში მივდიოდი და ადრე გაწვენდილი დავთვა ქუჩები და ნუ ეს ძალიან სასიამოვნო იყო ჩემთვის. ძალიან გუჭირს, რა თქმა უნდა, უჭირს მოსახლეობას, არაფერს აღარ შეადგენს ვერაფერს, ნუ ეს რაც არის საერთო მდგომარეობა საქართველოში, ის არის ჩვენს ქალაქში. ეს არაფერი არ გეთდება, ცენტრალურ ხელისუფლებას დროს გეთდებოდა, იყო ხელებლობები რაღაც გეთდებოდა, მაგრამ დღეს რა გეთდება, რას უყურ? ხალხი უნდა დაასაქმეს, ხო? ხალხი არ დაუსაქმებელი. ცენტრალურ ხელისუფლების დროს ბევრი რამე გეთდებოდა, ეხლა არაფერი არ გეთდება. ეხლა ლანძღვა გინება და არაფერი არ გეთდება. ესე უნდა გადადგენ. ხალხს პენსიები არ აქვს, ისინი არ აქვს, გამაგა მიღებშიერი წებიან, გამაგა უმუშევარი ხალხი არიან ბევრი, გამაგა მე არავის არ მეშინე, ყველა ფირისტები არიან მაგენ. მაგრამ ამას ვერ ვლაპარაკო, ამას ამოჩენ და კარგი გადაჭვენებს, გამაგა რაც არ მოგეწონებას, ხარ იმას გადააგზებს. ნუ ამავია საკითხები ძალიან, ყველა მიმართულებით აბსოლუტურად. საგარეო საკითხებთან დაკავშირებით, საშინაო საკითხ ეკონომიკაში. ბევრია უამრავი იმათაც ბევრი პრობლემები დაგვიტოვა და კიდე შეიქმნა დამატებით პრობლემები. ასე რომ კონკრეტულად მე ვერ დავასახელებ, რა და ესაა გასაკეთი, არ ვერ გაკეთე, ეს გაკეთე. ზოგადად თუ ისაუბრეთ, ძალიან ბევრია სამუშაო. ქალაქის საპარლამენტო, ქალაქის საუნივერსიტეტო. შეიძლება ქალაქი იყოს სამრეწველო, ქალაქი იყოს სასოფლო სამეურნეო დანიშნულების და რაღაცაა ესე თუ არა. საპარლამენტო თუ საუნივერსიტეტო. ქალაქი ქუთაისში თუ არის პარლამენტი, ეს ქუთაის პარლამენტი არ არის, ბატონო. ეს არის მთელი საქართველოს პარლამენტი, დროებით ის ადგილი უჭიროს მარტო დამთავრებულია. და უნივერსიტეტი, ჩვენ გვაქვს უნივერსიტეტიც. და ესეცა გვაქვს, რატო გვინდა რომ ერთ-ერთი იყოს მან და მაინც. ახლა რამდენად ბევრი რამე კეთება არ ვიცი, იმიტომ რომ მე თვითონაც ქალაქგარე თავად ერთკვირად ჩამოვედი და წინა ხელისუფლების მმართველობის პერიოდში კეთებოდა მაინც რაღაცები. ყველა ხელისუფლების ბრალი, აბა ვისი ბრალია მაგ. ყველა სიმოდი ქონდა და ასეთ მოარ გაამართლა. და ასეა გამართლებული. ყველაფერს დანაშაულა ბატონ ივანიშვილი. იმიტომ რომ მოვიდოდა, მანამ მოვიდოდა, ხარ შეპირდა ყველანაირ დახმარებას. ბანკებში ფულ გადაგიხდითო, ყველანაირი ფინანსები არა პრობლემა, გეხის უსო ყველაფერ დავახვალ. პირიქით, ამან ჩააგდო ზაა კრიზისურ მდგომარეობაში სახლი, გლეხი.
პირველში ივანეშვილს. ივანეშვილმა დააქცია ქვეყანა. ჩხუბსულება, ნაციონალები და ეს ოცნება. ჩვენთვის არაფერი შედეგი არ არის. ძალიან ცუ დღეში ვართ, რა გვეშველება არ ვიცი, წისვლა არაფერი არა. ძიმედგმარობა ყოველი დღე. მუშაობა არაფერი არა, ვზივათ, სამსახურში ვერაფერს ვერ ვაჭრობთ. ხალხი არ შემოდის, არავინ არაფერს არ კითხულობს. თავრობა უნდა აგოს, აბა ჩვენ ხალხმა რა ვქნათ? თუ არავინ დაგვეხმარა და თუ არავინ შეუწყო ხალხს ხელი ან სამსახურზე, საიდან? ასეთია ჩვენი საზოგადოების ნაწილის შეფასება, რომელიც ჩვენმა გადამყოფმა ჯგუფმა დღეს სწორედ ამ კითხვით გამოკითხა, რასაც თქვენ ახლა ეკრანზე ხედავთ. ინტერაქტივის შედეგები ამ წუთისთვის 85% მაყურებლის, ვინც ახლა გადაცემას უყურებს, თვლის, რომ ეკონომიკური მდგომარეობის გაუარესება გამოიწვია ხელისუფლების შეცდომებმა, ხოლო 15% თვლის, რომ არა. ჩემთვის ძალიან ნიშანდობლივი და საინტერესო იყო ერთი ქალბატონის კომენტარი, რომელიც ახლა თქვენც მოისმინეთ. ისე ძალიან უნდა და ქალბატონს გული დაწყდებოდა, რომ არ გაგვეშვა ეს კომენტარი, იმიტომ რომ ადგილობრივ თვითმართველობას ჩაუთვალა საქმეთის, რომ ქალაქი გაიწმინდა თოვლისგან. მე პირადად ძალიან გული დამწყდა, რომ ეს დილა გამომჩა და თოვლს ვერ შევხედე, ვერ ვნახე თოვლი, ასე რომ ვთქვა, ძალიან ველოდებოდი. ბატონო გოდე, პროექტები, რომელიც კეთდებოდა თქვენ დროს, წინა ხელისუფლებას გულისხმობ, ვთქვათ, რა კეთდებოდა ქალაქში, რა გაჩერდა, ან რა არ გაჩერდა, რა გაგრძელდა, ახლა რა კეთდება და თქვენთვის თუ ამისაღები, რაც ამ წუთში ქალაქში ხდება, თუნდაც ეკონომიკური კუთხით ვისაუბროთ. პროექტები, რაც კეთდებოდა ქალაქში ჩვენ დროს, ფაქტობრივად სახეზე არის, ადამიანის ყოველის ჩამოთვლას და ყოველაფრის მოხსენებას, ოპერაც და დანარჩენის ყვარას. განსახორცელებელი, რა ვიცი, ახლა ქონდა ძალიან ესეთი დიდი პროექტები ინფრასტრუქტურის მხრივაც, ტურიზმის მხრივაც. მაგალითად, შემიძლია გითხრათ, ვაპირებდით რამდენიმე მაგალითს გეტყვით, ხოლო თავს არ შეგაწყენთ. ინფრასტრუქტურის მხრივ გინდოდა გუმათი, გორასაქუცლიაზე აბსოლუტურად მეორე ეტაპზე საკანალიზაციო ქსელის მოწყობა, ავანგარდში გვინდოდა სანიაღვრე ქსელის მოწყობა და ასე შემდეგ. აღარ შეგაწყენთ ამაზე. შემოყოლეს რა თავარია ყველაზე. ტურიზმს რაც შეეხება, ახსენეთ. ტურიზმი, ხო, ტურიზმს რაც შეეხება, ვაპირებდი კი თითქმის გადაწყვეტილი იყო მაღალი ხარისხის სასტუმროების მშენებლობა ქალაქში, ქალაქის მიმდებარე ტერიტორიებზე, რომელიც აქვე აშენებული აეროპორტი, ეგრეთ წოდებული კოპენჰაგენის აეროპორტი, სადაც გზავრთა და ტურისტთა რაოდენობა მეთან და მეთანხმებით რომ იზრდებოდა, ეს შეუწყობდა ტურისტული პოტენციალის გაზრდას ხელს, იგივე ტურიზმი და ყველაზე მთავარი, რაც შეიძლება და რაზეც შეიძლება ეოცნება ქუთაისის მეიმთავობის წარმომადგენელებად, ვისაც ნაცრისფერი ქუთაისი ახსოვს და ვისაც ახსოვს ქუთაისი შავი და ჩამუქებული. ყველაზე მთავარი, რაც შეიძლება შეძენოდა ქალაქს და ამაზე ვიბრძოდით, ეს იყო საპარლამენტო ქვეყნის მეორე დედაქალაქი, საპარლამენტო დედაქალაქი. ეს იყო ქალაქისთვის და ფიქრობ, არის უდიდესი მონაპოვარი და რა ვიცი, თოვლი ქუთაისის არ მინდა ტრაფარეტულად გამოდო და მართლა ვალი არის, რომ ეს მონაპოვარი დავიცვათ, რაც არის და რაღაცნაირად ხელი შეუწყოთ. ანუ თქვენ ერთიანად რომელი მოძრაობა და რა თქმა უნდა თქვენს საპარლამენტო ქალაქის ფუნქცია ყველაზე უფრო მთავარი ქუთაისისთვის თვლით ამას ასე. რა თქმა უნდა. თქვენ პარლამენტის გარდა რა შეიძლება დატვირთვა გაუშენდეს ქალაქს და რა ფუნქცია შეიძლება შეიძინოს? ეს იყო, ეს არის მცირე საწარმოები, ჩვენ გამოვაცხადეთ ავტოქარხანაში თავისუფალი ზონა, სადაც მოღვაწეობდა რამდენიმე სხვათაშორის დღეს გავაქცობ იმ თემას და გავიმეორებ კიდევ ერთხელ და აუცილებლად მინდა ბატონი გუბერნატორი იყო ეს ასე სტუმრად და რატომღაც ისე გულზემოხთა განაცხადა, რომ ეს მენეჯმენტის ბარალი არის და რაღაც ისე მინიშნა კიდე ვიღაცაზე რატომღაც გადაბრალებს. იქნებ უფრო თხოვნა მაქვს, იქნებ სიღრმისეულად ჩახედოს იმ პრობლემებს, რაც არის. აი რა არის ეს პრობლემები თქვენი აზრით? ეს პრობლემები არის მხოლოდ და მხოლოდ ის ეკონომიკური მდგომარეობა, ეკონომიკური კრიზისი, სანამდეც მივიდა ქვეყანა. და ერთ-ერთი პრობლემა, როგორც მე მითხრეს, ახლა არის ის, რომ ხელმძღვანელობას ვინც არიან, აქ რაღაცა სავიზო პრობლემები იმასთან დაკავშირებით, ცხოვრებასთან, საცხოვრებასთან დაკავშირებით ეს არის. ბატონო, ანუ თქვენ როგორ ფიქრობთ ქუთაისში რა კეთდება, რა თქვათ, რა შეიძლება გაგვთ ხელისუფლებასთან, რა მოგეწონათ? თუნდაც ბოლო თვეების განმავლობაში, როცა უკვე არჩეული მერი მისი გუნდით ქალაქში საქმიანობს, რა გაკეთდა, რას ისურვებით რომ გაკეთებულიყო და სათხედავ ზოგადად ქუთაისის ფუნქციას, აი რა არის ქუთაისის ფუნქცია, რაც ქალაქს
კიდევ უკეთესობისკენ წაიყვანს ასე რომ ვთქვა. ქუთაის ფუნქციები ჩვენ რაც ის ყველა, ეს არის ქუთაისის საგანმანათლებლო ფუნქცია, რეგიონალური ცენტრის ფუნქცია. ეხა ინდუსტრიული ქალაქის ფუნქცია ცოტა წარსულში არის უფრო მე ასე მგონია, მაგრამ შეიძლება სასოფლო სამეურნეო გადამამუშავებელის ფუნქცია, ბევრი ფუნქცია შეიძლება მიიღოს ქალაქმა, მაგრამ მოდი ეხა ჩვენ დავიწყებთ ამაზე საუბარს, თავარი არის რომ ყველაზე მთავარი აი არაფერტო ქუთაისი, ყველა ქალაქი არის დამოკიდებული ცენტრზე, ყველაფერი წაღებული აქ ცენტრს და ის პროექტები, ანუ ყველაზე მთავარი საკანონმდებლო ცვლილება, რაც ადგილობრივი თვითმმართველობის განვითარებას გამოიწვევდა, არის შეჩერებული. ეს რაც ბატონმა გუგიმ თქვა, ასე თქვა, რეგიონალური ჩადებული იყო ეს და უნდა განახორციელებინა, ესეც გაჩერებული არის და ძველი ხელისუფლების შეცდომებს იმეორებს ახლანდელი ხელისუფლება, ანუ ხელისუფლების ვერტიკალს აძლიერებს. იგივე ახლანდელი გუბერნატორმა მას წარმატებებს უსურვებს, მაგრამ ის ვერაფერს ვერ შეცვლის, იმიტომ რომ ის არის ამ ვერტიკალში ჩამჯდარი და რასაც დაავალებენ, მას შეასრულებს. რაც შეეხება ეკონომიკურად, ეხლა მე ძალიან ესე იგი ცუდად ვარ ამის თქმა მიწევს უკაცრავად საზოგადოებას, მაგრამ რეალურად ქუთაის ეხლა პერსპექტივა არ აქვს. უპერსპექტივო ქალაქია. აი ყველა გადის ქალაქიდან აბსოლუტურად, ვისაც შეუძლია, რომ უშუალოდ თავსა წავიდეს. იმიტომ რომ აქ არ არის სამუშაო. ანუ მძიმე მდგომარეობა ქალაქში ამ კუთხეში. რა თქმა უნდა, საშინელი მდგომარეობა არის. ადამიანები აი ხა მე მაქვს ასე თქვა პროფესიონალური შეხება და ჯერ მუშევრობა ხომ მაღალ დონეზეა, ძალიან მაღალ დონეზე და ეს არის ერთი მთავარი პრობლემა ქუთაისის, მაგრამ ამას ქუთაისის მერია და გუბერნია ვერ გადაწყვეტავს. ეს არის ცენტრალური ხელისუფლების გადასაწყვეტი, რეფორმებიც ატარებელი და ეს საქართველოს პრობლემაა მთლიანად. ძირითადად არის დასაქმება, ეკონომიკური განვითარება და სტაბილიზება. ეს არის მთავარი გასაკეთებელი სასწრაფოდა. სამწუხაროდ ძალიან ცოტა დრო დაგვრჩა, მაგრამ ძალიან მინდა გკითხოთ, რადგან დღეს 25 თებერვალია და თქვენც ახსენეთ საფრთხეები, გარე თვალწინები თქვენც ახსენეთ. აი გარე საფრთხეები, ნუ ანუ რუსეთს გულისხმობდით, მე როგორც მივხვდი თქვა, აი რა არის თქვენი აზრი და რა საფრთხის წინაშე შეიძლება იდგეს დღეს საქართველოს თუნდაც ამ კუთხეში? რა არის იცით, რეალურად რუსეთის ჯარი დგას საქართველოს ტერიტორიაზე ორ რეგიონში, ეს ყველა მიცით, ხო სწორია? ჩვენ ახლა ნუ დავხვიჭავ თვალებს და ნუ ვიტყვით, რომ იქ სამხრეთიდან, იგივე თურქეთიდან, იგივე ირანიდან ჩვენ არაფერი არ გვიჭირს და დახენილები ვართ. იქედანაც არის საფრთხეები ჯიჰადის სახით და ყველაფერს თავი დავანებოთ. ჩვენ ისე უნდა მოვაწყოთ საქართველოს, ისეთ რეფორმები უნდა ჩავატაროთ, რომ ჩვენ აფხაზ ძმებს და ოს ძმებს ჩვენთან ურთიერთობა გავუადგინოთ. საგარეო პოლიტიკა ხელისუფლების თუნდაც რუსეთის კუთხით თქვენც არის მისაღები. გაურკვეველია. აი მითხრას ვინმე რა არის გარკვეული. ჩვენთვის გაურკვეველია. და საერთოდ საზოგადოებისთვის გაურკვეველია. კი ბატონო, ბატონო კოტე, თქვენი აზრიც მინდა მოვისმინო ამასთან დაკავშირებით და უკრაინის თემა, რომელიც ძალიან ესეთი საგარეო პოლიტიკა კიმნეული ალბათ ჩვენთვის ნებისმიერი პოლიტიკის განმავლობაში დაკვირდებოდი და ნამდვილად ვერ გავიგე შიდის რა ქვია საგარეო საქმეთა მინისტრის განცხადებებს აკეთებს ზურაბაბაშიძე, საგარეო საქმეთა სამინისტროს საერთოდ განცხადებებს აკეთებს პრემიერის წარმომადგენელი კარასინაბაშიძის ფორმატში. რა ხდება საერთოდ გაურკვეველი, ერთ განცხადებას აკეთებს, მეორე საერთოდ განცხადებას აკეთებს და რა განცხადებას აკეთება დღევანდელი ხელისუფლებიდან. იგივე თავდაცვის მინისტრიდან, ეს არის აბსოლუტურად, ეს მე ჩემ პირადი აზრია, ფიქრობ რომ შეგუება ნელა-ნელა იმ აზრისა, შეგუება იმისა რომ შეიცვალოს საგარეო ორიენტირი ჩრდილოელი მეზობლისკენ. მეზობლისკენ. ანუ დასავლური კურსისგან გადახდება. რა თქმა უნდა, ეს არის იგივე კვილის მისია ყველაფერში. ნეტა ვისე ვიყოთ როგორც ვიყავთ და არის განწყობა გონიათ რომ ისე ვიქნებია როგორც ვიყავ, ახლა ეს ილუზია არის რა თქმა უნდა, მაგრამ ჩვენი მამების თაობა ცხოვრობდა იმ ეპოქაში, სადაც ბატონო გოგი, თქვენი მოსაზრებაც მითხარით, ძალიან მოკლედ და უნდა დავასრულოთ სამწუხაროდ. აი თემა რა დასავ. კი ბატონო, ბრძანეთ. ოღონდ ძალიან მითხოთ მოკლედ. კი ბატონო. ო ისე გეთახმებით, რომ საფრთხეები დიდია და ამ ნაღდათ უნდა გონდეს განსაზღვრული პოლიტიკა და რაღაცები უნდა გასაგები. კარგი, ქუთაისზე. მე ისურად უნდა გავა. მე მინდა მათ ახლა გალაგის მე. კი ბატონო, კი ბატონო. ახალ გუბერნატორს და მინდა ასეთი რამ უთხრა. 150,000 ლარის გამოყოფა აპირებენ ახალი მანქანების შეძენისათვის. როგორც მე ვიცი, ავტოპარკის განახლება ხდება. ისე ძველი გაკეთებაო, ძვირი გვიჯდებაო, ჯერ ერთი მანახული. მომსახურება ძვირი ჯდებაო. არა, ხო, მანქანის მომსახურება ძვირი ჯდებაო, მის რემონტიო. ჯერ და მანახული, რომ საქმეზე მიდიოდა და საგუბუშტას მანქანას, ამიტომ საგაფუშტა ეს აქ. ეს ერთი. რატო ბატონო გოგი არ აკეთებს ეს? ხო, აი, გაკეთე საქმე იქნება და 150 მილიონი 1000 ლარი და გამოყო რამდენიმე 1000 დააჯინონ მოიწვიონ ექსპერტები, სპეციალისტები, პოლიტოლოგები, რა ვიცი,
ტურიზმის განვითარების ყველა სპეციალისტ დავჯდეთ ერთხედა სამუდამო ერთთვის განმავლობაში თუ ჩვენახების გამო ვიმუშაოთ განსაზღვროთ რა ბედიელი სამყაროა რა გადაარჩეს რა აღორძინებთ ჩამოწეროთ თქვენ ახლა ეს მიმართო პირველად თქვით ეთერში თუ ქოლეთ მცდელობარობას და გამეორება ცოდნის დედაო და კიდევ ერთხელ რა გიპასუხეს ბატონო გოგი არაფერ ჯერ პასუხი იქნება არაფერ ჯერ და თვითონაც აპირებენ ამის გაკეთებას მაგრამ როდის აპირებენ არ ამბობენ კი ბატონო სამწუხაროდ სტრატეგიული გეგმა ქალაქის განვითარების კონსტრუქციაში მეჯერჯერობით არ ამბობთ არ არის მაგენმა დაანოს სტრატეგიული ან შენებლობასთან დაკავშირებს და მაგის ხო გასაგები არ ამბობთ შენებლობასთან რო თქვა და შეიძლება ყველგან შენობის აშენება საერთო ქალაქის ფუნქციის მინიჭება რა რა ჩამოვთვალე აი როგორ შეიძლება ამგენის მიღწევა რა შეიძლება რავადებში ყველაფერი ეს უნდა დადგინდეს და უნდა დავიწყოთ ნენელა ამ ქალაქისთვის ფუნქციის მინიჭება და ამ ქალაქის გადარჩენა თორემ მივიღებთ სასაზღვრო სიტუაციას კი ბატონო მადლობთ მაგრამ არ დაჭა დრო თორემ აი ძალიან ბევრია სასაუბრო და კიდევ მოგეწოთ ბატონო გოგი ამერიკას თავი და საგარეო პოლიტიკაზე ჯობი ამ ქალაქს განაჩენა ზულაპარაკი. თუმცა რა ვიცი, მე ვფიქრობ, ეს ერთ-ერთი საკმაოდ საინტერესოა. კიდე მოგიწევთ, გპირდებით ქუთაისზე სასაუბროთ, ინტერაქტიული შედეგები, რაც ამჯერად პირადად მეც ძალიან მიყვირს. ძალიან სწრაფად და უცნაურად შეიცვალა ინტერაქტიული შედეგი 70% მაყურებლის არ თვლის, თვლის რომ არ არის ეს მძიმე სოციალურ-ეკონომიკური მდგომარეობა ხელისუფლების შეცდომებით გამოწვეული. 30% თვლის რომ კი. ძალიან დიდი მადლობა კიდევ ერთხელ სტუდიაში მოგზენებისთვის. ჩვენ კი რამდენიმე წუთში უკვე მესამე ბლოკით ჩავხვდებით. ჩვენ ისე პირდაპირ ეთერში ვბრუნდებით და წარმოგიდგენთ გადაცემის მესამე ბლოკის სტუმარს ქუთაისის მერის მოადგილე ბატონი კოტე ქავთარაძე. მადლობთ ბატონო კოტე სტუდიაში მოგზენებისთვის. ინტერაქტივის კითხვა და შედეგები ამ დროისთვის არის თუ არა სოციალურ-ეკონომიკური მდგომარეობის გავარესება ხელისუფლების შეცდომების შედეგი. 32% მაყურებლის, ვინც ახლა უყურებს, თვლის რომ 100-ია, ხოლო 68% თვლის რომ არა. თქვენ როგორ ფიქრობთ ბატონო კოტე, არის თუ არა გავარესებული ამ კუთხით მდგომარეობა და რამ გამოიწვია თუ კი არის? ვისალმები უყურებს ყოველ სამაყურებელს. დღევანდელი მდგომარეობა, ეკონომიკური ეს პრობლემები, რაც გამოწვეულია ქვეყანაში. კი ბატონო, ქვეყანაში. ჩემი აზრით, უპირველეს ყოვლისა, უნდა განვიხილოთ არა მოახლოეს მომენტიდან, რამაც უშუალოდ ასე რომ ვთქვა, პირდაპირ დარტყმა იქონია მოსახლეობაზე. ეს პროცესები დაწყებულია დაახლოებით 22 წლის წინ, უფრო სწორად კავშირის კრებიდან გამომდინარე, მე თქვენის ნებართვით შემოსაზრებას მოგახსენებთ ამასთან დაკავშირებით. საბჭოთა კავშირის გრევამ გამოიწვია საქართველოს, როგორც ასე რომ ვთქვათ, ერთ-ერთი მთავარი ინდუსტრიული ზონის მოშლა, რამაც ფაქტიურად ფუნქცია მოშლილი დატოვა სახელმწიფო. Ну, ეს იყო ის პერიოდი, როდესაც სახელმწიფოს, ასე რომ ვთქვათ, პოსტფაქტუმ დაშლის შემდეგ არანაირი სახელმწიფო პერკეტი არ გააჩნდა და მით უმეტეს არანაირი ეკონომიკური პერკეტი არ გააჩნდა იმისათვის, რომ რაღაც გეგმა ზომიერი ჩარევა ეკონომიკის აღორძინებისათვის განეხორციელებინა და ეს ის პერიოდი იყო, ყველას კარგად მოგეხსენება თუ რაუდენ, ასე რომ ვთქვათ, შავლაკად მიყვება საქართველოს ისტორიას, თუნდაც გამოწვეული ომები უპირველეს ყოვლისა და ომებიდან გამოყოლებული, ასე რომ ვთქვათ, ყველა ის პროცესები, რა თქმა უნდა, ადეკვატურად აისახა ეკონომიკაზე, სახელმწიფოს არანაირი მართვა არ გააჩნდა და მივედით იმ კოლაფსამდე, რა შედეგიც მივიღეთ. შემდეგ მოვიდა ახალი ხელისუფლება, რომელსაც თამარ შეიძლება ითქვას, თუ მე ჩემ პირად მოსაზრებას ვიტყვირო, აი პირველ წლებში ძალიან გეგმა ზომიერი პოლიტიკა დაიწყო იმ კუთხით, რომ სახელმწიფოს უნდა ჰქონოდა თავისი ბერკეტი ის მინიმალური, რომლითაც ის გეგმა ზომიერად ააწყობდა იმ ძირითად საბაზრო პრინციპებზე დაყნობით რაღაც ურთიერთობებს, არათუ ხელი შეშლაზე ვამბო, არანაირ უბრალოდ იმას, რომ სტაბილურობა, რაღაც საკანონმდებლო ბაზა, რაღაც რესურსების არსებობა ცოტა შესაბამისობაში ყოფილიყო იმასთან, რომ არსებობს სახელმწიფო, რომელშიდაც რაღაც ელემენტარული დალაგებული მოწესრიგებული ეკონომიკური ურთიერთობები არსებობდა. თუმცა იყო, ასე რომ ვთქვათ, ინფრასტრუქტურული პროექტები, იყო ბიძგები ეკონომიკური ამ კუთხით, თუმცა ყველაფერი რადიკალურად ჩემი აზრით იცვლება 2007 წლის შემდეგ, როდესაც სახელმწიფო, რომელმაც ბერკეტი მოიპოვა, უკვე ამ ბერკეტის არაგეგმაზომიერი ჩარევით აგრძელებს ეკოპროცესებს, რამაც რას გულისხმობთ არაგეგმაზომიერი ჩარევა რა კუთხით? მოგახსენებთ უპირველეს ყოვლისა, რომ ეკონომიკას ჭირდება ზრდა. ეს დამოკიდებულია მრავალ ინდექსზე, მრავალ პროცესებზე, რომელიც ასე მარტივი აღსაქმელი არ არის, როგორც ახლა ჩვენი
ასე ვთქვათ, ოპონენტები ამას საუბრობენ. ყველაფერს ჭირდება ის, რომ, ნუ რა თქმა უნდა, მივდივართ იმისკენ, რომ ქვეყანაში უნდა არსებობდეს წარმოება, ქვეყანაში უნდა არსებობდეს, ასე ვთქვათ, დარგების განვითარების თემები, რომელიც სხვადასხვა თანაბრად თუ არა, შეიძლება იქიდან რაღაც პრიორიტეტები არსებობდეს და ეს გეგმაზომიერად უნდა განვითარდეს. სახელმწიფოს პოლიტიკა იყო პირველ რიგში არასწორი იმ პერიოდში, რომ ბიუჯეტიდან მიღებულ ფულს, ბიუჯეტიდან მიღებულ გადასახადების ფულს, რომელიც რეალურად ინვესტიციის ხარჯზე ან სამეცნიერო საქმიანობიდან შედიოდა სახელმწიფო ბიუჯეტში, ბრუნდებოდა მშენებლობაში, ისევე ბიუჯეტითვე, რაც ასე რომ ვთქვათ, ინვესტიციის გაფართოების საშუალებას არ იძლევა. ახლა როგორ არის თუნდაც ეს კონკრეტული დეტალი? აი, ნივალ მაგამდეც, იმიტომ რომ ეს პროცესი მინდა დაცავათ, ცოტა გაშლილა, ცოტა ვწლათ ვისაუბრო, მაგრამ გისმენთ. ამას მოყვა ეს ფაქტი არის, რომ ეთყობა სახელმწიფო ფსხიდან დანახულმა ძლიერმა ბერკეტმა უზრუნველყო ის, რომ უხეში ჩარევა პირველ რიგში თავისუფალ ეკონომიკურ ურთიერთობებში და პირველ რიგში საბაზრო ეკონომიკის სფეროში, ეს იქნებოდა უხეში, ასე რომ ვთქვათ, პირდაპირ ხელის შემშლელი ფაქტორები, რამაც მიიყვანა ქვეყანა იქამდე, რომ ქვეყანას ჭირდებოდა ხელოვნურად, ასე რომ ვთქვათ, შენარჩუნება რაღაც ეკონომიკური ზრდის ტემპების. ფაქტიურად ეს ყველაფერი აისახა იმით, რომ რეალურად ისეთი იმდენი არ კეთდებოდა, რა თქმა უნდა, მშენებლობები მიმდინარეობდა. ეს მშენებლობა ბიუჯეტიდან დახარჯული ფულის ხარჯზე ზდიდა იმ მაჩვენებლებს, საერთო ეკონომიკური მაჩვენებლებისაც. რასაც თამამად შეიძლება ითქვას, რომ სწორედ აი ფასადური ეკონომიკის ფონზე იყო ეს ყველაფერი აგებული. უკვე დღეს, აი ასე ვთქვათ, მესამე ეტაპზე, როდესაც შეიცვალა ხელისუფლება ეკონომიკას და მათ შორის საბაზრო ეკონომიკის ძირითად პრინციპებს, შეიძლება ითქვას, ჭირდებოდა ამოსუნთქვა და ამ დაკუშვილი მდგომარეობიდან ცოტა განმუხტვა და თავისუფლება. ანუ ეგრეთ წოდებულმა ფასადურმა ეკონომიკამ გამოიწვია ეს? არა, მე ვამბობ პრინციპს ზოგადად, ეს არ არის დღეს რაც შეიძლება, ეს არის ძალიან პროცესები თავისუფლოზე არასწორად მართული და ის, რომ ეკონომიკა უნდა მიუშვა თავის ჭკუაზე, ეგ არის მთავარი პრინციპი. იქ ვალუტა შეიძლება რაღაც კურსით აი თავის ჭკუაზე მიშვება, რას ნიშნავს ბატონო კოტე? მეტად ეს ნიშნავს იმას, რომ სახელმწიფო არ უნდა ჩაერიოს გეგმაზე მეტად. სახელმწიფო უნდა შექმნოს მყარი საკანონმდებლო ბაზა იმისთვის, რომ ინვესტიციები მოზიდულ იქნას, მყარი საკანონმდებლო ბაზა იმისთვის, რომ ურთიერთობები შედგეს, ხელშეკრულებები დაიდეს, გარიგებები გაფორმდეს, მშენებლობა დაიწყოს და შედეგად ინვესტიცია გაფორმდეს. ახლა არის ეს ბაზა შექმნილი. ახლა არის, მე თამამად შემიძლია ვთქვა, რომ სახელმწიფო არ ერევა და ეს არის ძალიან კარგი პრინციპი, რომ ბიზნეს ჩაურევლობა, ეს არის ყველაზე სწორი პრინციპი სახელმწიფოს მხრიდან. სწორედ ამან და იმან, რომ ეკონომიკა მიშვებული იქნა, ასე რომ ვთქვა, თავისუფალ დონეზე, გამოიწვია ის, რომ ეს პროცესები ადრე თუ გვიან, რასაც დღეს ახლა ჩვენ ვიღებთ, ბუნებრივია სჭირდებოდა ქვეყანას, მაგრამ რაღაც დონეზე უმართავი გახდა და ეს ალბათ ის, რაც ჩვენ დეკემბერში ვიწვნიეთ, ეს არ იყო დეკემბრის პროცესი, ეს იყო მინიმუმ აგვისტო ივლისში დაწყებული პროცესი და მოხდა ის, რომ ქვეყანაში მოხდა ექსპორტის შემცირება, რამაც წაახალისა იმპორტის წაახალისება გულისხმობს იმას, რომ ვალუტის დევალვაციამ გამოიწვია ეს პროცესები. შესაბამისად, ამას უნდა მოყოლოდა გეგმაზომიერი რეზერვების ამოქმედება უკვე ივლის-აგვისტოში ეროვნული ბანკის მიერ, რაც მოხდა დაგვიანებით ჩემი აზრით და ანუ ფიქრობთ, რომ შეცდომა იყო ეროვნული ბანკის მხრიდან, როგორც არაერთხელ უკვე ითქვა პრინციპში? ჩემი აზრით ეს იყო ერთ-ერთი მთავარი პროცესი, რომ მოსალოდნელი თუ იყო ექსპორტის შემცირება, ამ კუთხით სავალუტო რეზერვების ამოქმედება დოზირებულად წინასწარ უნდა დაწყებულიყო, რომ იმ დროს, როდესაც ნიშნული ასე როდესაც პანიკის დონეზე დაიშვებოდა, მანამდე ეს პროცესები გამყარებული იქნებოდა. თუმცა ამ ეტაპზე მე შემიძლია, ნუ ჩემ მოსაზრებას ვამბობ, როგორც ეკონომისტის პირველი სკოლისა, სისტემა მართვადია. რას ნიშნავს სისტემა მართვადია, ვთქვათ? ეკონომიკურად შეიძლება ითქვას, რომ სისტემა მართვადია, რაღაც მრუცზე, რაღაც ნიშნულზე ვალუტა გაჩერდება, თუმცა ეს ყველაფერი მე რა თქმა უნდა, არადეკვატურად აისახება მოსახლეობაზე და პირველ რიგში მათ, ასე რომ ვთქვათ, საკრედიტო და სხვა ვალდებულებებზე. ნუ რა თქმა უნდა, შეიძლება ითქვას, რომ საკმაოდ გაღიზიანებულია მოსახლეობა და მართალიც არის, ნუ ეს შეუქმნებადი პროცესია ამისი, თუმცა საერთო ეკონომიკური ფონისთვის და იმ ფონზე, როდესაც ამ რეზერვები ამოქმედებულია, წესით ეს ყველაფერი უნდა დასტაბილურდეს და ამას კიდე სხვა
ასე თამდები ღონისძიებები დაჭირდება სახელმწიფოს მხრიდან და ქაშღერდა კიდევაც რო ის საერთაშორისო დაჩქარებული პრივატიზაციის თემები და რაღაცა. აი თუნდაც სავიზო რეჟიმის გამკაცრება, რაზეც იყო საუბარი, რომ იყო ერთ-ერთი გამომწვევი ფაქტორი ამ ეკონომიკური ზრდის შემოთ. თქვენ როგორ ფიქრობთ, იყო თქვა ეს მიზეზი? ან საუბარია გამარტივებაზე. გამკაცრება ვერანაირად ვერ იქნებოდა ამ შემთხვევაში, ამხელა ეკონომიკური ზრდის შედეგი. ეს უბრალოდ შეიძლება რაღაც ერთ-ერთი ირიბი ფაქტორი იყოს, მაგრამ მნიშვნელოვანი ვერანაირად ვერ იქნებოდა ამ კუთხით. კარგით. უშუალოდ ქუთაისს რაც შეეხება, პროექტები, რომელიც ქუთაისში კეთდება, დაგეგმილია უნდა განხორციელდეს ამ წუთში რა ხდება ქალაქში. რას აკეთებ და რას გეგმოთ რომ გააკეთოთ? აი მოისმინეთ თქვენ მოსახლეობის გამოკითხვა, სადაც უმეტესობამ განაცხადა რომ არ არის რაიმე სასიკეთო ძვრები ქალაქში, ქვეყანაში, მათ შორის ქალაქშიც. მოისმინეთ ხელის წინა ბლოკის ოპოზიციის წარმომადგენლების მოსაზრებებიც, რომლებიც ასევე ამბობდნენ, რომ რეალურად ქალაქში არაფერი კეთდება. მე ნამდვილად ვერ დავეთ ახმები ახლა ოპონენტებს. მოსახლეობას თავისი აზრი აქვს, ყველას შეუძლია დაინახოს, ვისაც როგორ უნდა ისე შეუძლია დაინახოს მდგომარეობა, თუნდაც ქალაქში, თუნდაც ქვეყანაში, ეს მათი უფლება არის. მე უბრალოდ აქაც ასე რომ ვთქვა, ცოტა ვრცლად დავიწყებ საუბარს, იმიტომ რომ კი ბატონო, ჩვენ გავაჟღერეთ, რომ ქალაქს ჭირდება სოციალურ-ეკონომიკური განვითარების პროგრამა. ეს არნიშნავდა იმას, ის რაც წლების მანძილზე არ გაკეთებულა, ის ვითომ და ქალაქს ავითარებდნენ და თუნდაც არანაირი მიმართულება მათ ამ დროს არ ჩანდა. იყო მცდელობები დადებულა კიდევაც სხვადასხვა წელიწადში ეს პროგრამები სოციალურ-ეკონომიკური, თუმცა არ იყო ნება იმათი განხორციელების. ჩვენ გავაჟღერეთ ეს პროგრამა და ეს არ არის მარტივი მექანიზმი. ჩვენ მუშაობთ უკვე დაახლოებით მე-7 თვეა. ამასთან დაკავშირებით შექმნილია სპეციალური ჯგუფი ქალაქ ქუთაისის მერის ბრძანებით, სადაც მოწვეულები არიან არასამთავრობოები, ჩართულია უნივერსიტეტები. ჩვენ ინტენსიურ რეჟიმში მუშაობთ ამ საკითხებთან დაკავშირებით, სხვათა შორის არავის არ ეკრძალება იქ თავიანთი ინიციატივის წარმოდგენა და პატონაგოგისაც მოუწოდებთ, თუ კი ექნებათ ოღონდ არგუმენტირებული და პროექტის დონემდე დადებული და არა ისე ჰაერში და ნათქვამი, ასე რომ ვთქვათ, რაღაც მოსაზრების დონეზე გამოხატული იდეები, თუმცა იდეასაც კონკრეტულად რა ხდება ამ პროექტში? ბატონო კოდე, ამ წუთში ხდება უპირველეს ყოვლისა არსებული მდგომარეობის ანალიზის დამუშავება. ყველა სფეროს მიხედვით მიდის სტატისტიკური მდგომარეობის შეფასება, ანალიზი, რა თქმა უნდა, ამას შედეგად უნდა მოყვეს უახლოების წლების მანძილზე დასახული სტრატეგიების, ასე რომ ვთქვათ, მომზადება და დადება ქალაქის სინამდვილეში. მე პირადად შეიძლება ვთქვათ, შედეგები გვაქვს რამე, თუნდაც ამ კვლევის რა არა? არა, შედეგები, ეს არის პროცესი, ანუ არსებული მდგომარეობიდან გადავდივართ უკვე იმ პრობლემების შესწავლიდან გამომდინარე, თუ რა უნდა დაისახოს კონკრეტული სტრატეგია. ანუ ამ ეტაპზე ვსწავლობთ პრობლემებს. პრობლემებს სწავლობთ. ეს არ არის მარტივი მექანიზმი, სოციალურ-ეკონომიკური პროგრამა ერთ დღეში და ორ დღეში ვერანაირად ვერ დაიწერება. შეიძლება რაღაც ასე რომ ვთქვათ, მიკროპროექტის სახით დაიწეროს, მაგრამ ქართო ეს არის ფართე დოკუმენტი. ჩვენ ამაზე ვმუშაობთ, ჩვენ ვაპირებთ, რომ უახლოესი 3-4 თვის მანძილზე ამის სრული პრეზენტაცია მოვახდინოთ. რა თქმა უნდა, სანამ ეს დამტკიცდება, იქნება ფართო და საჯარო განხილვები საზოგადოების ყველა ნაწილთან. ჩვენ ეს გავაჟღერეთ არაერთხელ თქვით და ჩვენი მიზანიც ეგ არის სწორედ, რომ ჩვენ არ გვიქნას შეგვფრათ დოკუმენტი დოკუმენტისთვის და არც პასუხისგებლობა აიღოს ერთმა ან ორმა ადამიანმა. ეს უნდა იყოს საზოგადოების დაკვეთა და მოთხოვნა ამ კუთხით ქალაქის განვითარების. რაც შეეხება პრიორიტეტებს, მე ზოგადად გეტყვით ერთ რამეს, რომ მეცა ჩემი პირადი პოზიცია არის პირველეს ყოვლისა, მე არ ვეთანხმები იმას, რომ ქალაქს რომელიმე კონკრეტული ფუნქცია უნდა ჰქონდეს. ქალაქი უნდა განვითარდეს ყველა კუთხით, რაშიდაც მას რესურსი აქვს. და რაში აქვს რესურსები აქვს? მოგახსენებთ მაგასთან დაკავშირებით, უპირველეს ყოვლისა, სანამ ქალაქის სტრატეგიულ განვითარებაზე დავიწყებდეთ საუბარს, პირველ რიგში ამას უნდა ახორციელებდეს ძლიერი მართველობა. ძლიერი მართველობა ნიშნავს იმას, რომ მართველობა უნდა იყოს გამჭვირვალე და მართველობა უნდა იყოს მაქსიმალურად საჯარო. სწორედ ამ ეტაპებს ჩვენ ახლა ვახორციელებთ პარალელურად. იცით თქვენ, რომ ჩვენ შარშან არაერთხელ გავაჟღერეთ ჩვენ ტელევიზიის საშუალებით, რომ გადავედით აუქციონების ელექტრონულ სისტემაზე, რომ მას პრაქტიკულად შედეგი მოგცა იმისა, რომ აუქციონები გახდა აბსოლუტურად საჯარო, ყველასათვის ხელმისაწვდომი და ამან ბიუჯეტში შესაბამის კუთხით გეგმის შესრულებაში ძალიან კარგი ეფექტი მოგვიტანა. 4 წლის მანძილზე არ სრულდებოდა პრივატიზაციის გეგმა და ჩვენ შარშან გეგმას გადავაჭარბეთ. ჩვენ წელსაც ვაგრძელებთ მსგავსი სისტემები დავნერგოთ, იგივე ელექტრონული საქმის წარმოების კუთხით. გადავედეთ იმ სისტემაზე, რომ არქიტექტურული საქმის წარმოება და ქონებრივი საკითხები იყოს აბსოლუტურად ელექტრონული და ამის ერთ-ერთი აუცილებელი გარანტი არის ის, რომ ჩვენ
სოციალურ ეკონომიკურ პროგრამასთან ერთად პარალელურ რეჟიმში მუშაობთ ქალაქის გენერალური გეგმის განვითარებაზე. ეს არის ორი ურთიერთჩექცევადი დოკუმენტი. აი, იქ რა ეტაპზე ხართ, ესეც რომ გითხრათ. იქ რა ეტაპზე ვართ, ამ წუთში გვაქვს ჩვენ მოლაპარაკებები დონორ ორგანიზაციებთან. ქალაქის გენერალური გეგმა არის საკმაოდ, ასე ვთქვათ, ვრცელი და ფინანსურათაც, ასე ვთქვათ, ძალიან მოცული დოკუმენტი, ძალიან დიდ თანახარჯებთან არის ეს დაკავშირებული, თუმცა ჩვენ პირველი ეტაპი გადავდგით ამ კუთხით, 100,000 ლარი უკვე 2015 წლის ბიუჯეტში გამოყოფილი გვაქვს ამისათვის და ეხა თანამშრომლობთ ორგანიზაციებთან და პირველ რიგში იმ კომპანიებთან, რომელიც შეიძლება თქვათ, რომელიმე კომპანია თუ არ არის საჭირო. კომპანია მე ზუსტად სახელს აღარ ვერ დაგისახელებთ, ეხა სახელს უკაცრავთ, მაგრამ ჩვენ თანამშრომლობთ კომპანიასთან, რომელმაც უბრალოდ ვაპირებთ გავარღმოთ ურთიერთობა, რომელმაც შექმნა თბილისის განვითარების გეგმა. ეს არის აბსოლუტურად ელექტრონული სისტემა, დატანილი სრულყოფილი ინფორმაცია, მაქსიმალურად საჯარო, იმ დონეზე ხელმისაწვდომი, რომ ქონების შეძენაზე განაცხადიც კი ელექტრონულად შეიძლება შევიდეს, რაც მაქსიმალურად გამორიცხავს, ასე ვთქვათ, ყოველგვარი მიკერძოების და სუბიექტივიზმის ეტაპებს. უკვე თვის ბოლოს ეს კომპანია ჩამოდის, ჩვენ პირველადი მოლაპარაკება გვექნება, შევხვდებით არქიტექტურის სამსახურთან ერთად, ჩვენ გვაქვს პირველადი მასალები, თავდაპირველად გაქ წინამორბედებისგან გაჟღერდა ერთი თემა, რომ შარშანაც იყო ამის მთელობა 2013-ში. ქალაქის გენერალური გეგმის და მეც შემიძლია დავეთანხმო რაღაც გაურკვეველ ვითარებებში, ასე რომ ვთქვათ, აუხვია ამ გენერალური გეგმის გადაწყვეტილებამ და რასგულისხმობთ გაურკვეველ ვითარებებს. შედეგად მივიღეთ ის, რომ ქუთაისე იყო დაწყებული ურბანული განვითარების ანუ ჯუსაიდის მიერ დაწყებული იყო დაპროექტება, თითქმის გაგრძელებული იყო, რაღაც პირველი ეტაპი შესრულდა და ქალაქს უნდა ქონოდა გენერალური გეგმა რაღაც ორ წელიწადში, იმიტომ რომ ძალიან დიდი, ასე რომ ვთქვათ, პროდუქტი არის. შედეგად მივიღეთ ის, რომ ეს ყველა პამამ ყველაფერმა აუარა გვერდი ქუთაის და ფოთმა მიიღო, ასე რომ ვთქვათ. ანუ ახლა დაახლოებით რა დროს ვარაუდობთ, როდის იქნება დასრულებული, ვთქვათ, ეს გეგმაც, როდის გაიგოს სახელმწიფო ინტერესი. გეგმას მინიმუმ 4 თვეში, მაქსიმუმ 6 თვის მანძილზე სრულყოფილად, უფრო გონივრულად ვთქვათ 4 თვეში ალბათ დავდებთ, ჩვენ ამის პრეზენტაციას განხილვებისთვის განახორციელებთ. უკვე ამის საფუძველზე ჩვენ პარალელურ რეჟიმებში უკვე გვექნება გენერალური გეგმისათვის ყველა ეს საფუძველი მომზადებული. გენერალური გეგმა ცოტა ვრცელი დოკუმენტია, თუმცა ეს აუცილებელი არის ქალაქის გეგმაზომიერი განაშენიანებისათვის და გეგმაზომიერი განვითარებისათვის. რაც შეეხება პრიორიტეტებს, უპირველეს ყოვლისა ჩვენ უნდა ვიმსჯელოთ იმაზე, რომ პრიორიტეტი, რა თქმა უნდა, არის საინვესტიციო ბიზნეს გარემოს შექმნა. თუნდაც ახაც უბრუნდები ერთ რამეს, რომ ბიზნესში ხელშეუხებლობა და ბიზნესის ჩაურევლობა, ეს არის ერთ-ერთი მთავარი გარანტი ინვესტორებისთვის და მე თამამად შევძლია ვთქვა, რომ ბოლო სამი თვის მანძილზე ქუთაისში ძალიან მოიმატა ინვესტირებით დაინტერესებული პირების რაოდენობამ და ეს ძალიან სახალისო არის და დაინტერესებული პირების რაოდენობა ვთქო თუ რეალურად? რეალურად, რომ ვინც აპირებს განახორციელოს ინვესტიციებზე არის საუბარი, ამას ყველაფერს ქალაქი აუცილებლად გაიგებს, ეს ყველაფერი აბსოლუტურად გამჭვირვალედ წარიმართება. აი ბატონო კოტე, საწარმო, რომელიც ქარხნა, რომელიც დაიხურა თავისუფალ ზონაში, ავტო ქარხნაშიაც ისაუბრეს ჩვენი სხვაშორის გუბერნატორმაც აღნიშნა, ამასთან დაკავშირებით თქვენ რა ინფორმაცია გაქვთ? მე ეს ინფორმაცია მაქვს, რომ ეს არის მცდარი ინფორმაცია, ქარხანა არ დახურულა. ისინი უბრალოდ თანამშრომლები, სამას თანამშრომლები გაშურულიან ფასიანიშვებულებით. ფასიანიშვებულებით არა დათხოვნილი. ეს იმას ნიშნავს, რომ დამქირავებელი ელოდება ახალ საქმეს, რომ მან ასე რომ ვთქვათ, თანამშრომლები დაასაქმოს. თუ არ ჭირდებოდა, ფასიანშვებულებაში არ გაუშვებდა. ანუ არ დაიხურება, თქვენ ფიქრობთ და თქვენ ამ წუთში ჩვენ ასეთი ინფორმაცია გვაქვს, ჩვენ გვქონდა კონტაქტი შესაბამისი ქართველ წარმომადგენლებთან და მათმა დაგვიდასტურეს ეს ფაქტი, რომ ისინი თანამშრომლები არიან ფასიანშვებულებაში და ისინი არ არიან განთავისუფლებული. კარგი, პრიორიტეტებზე საუბრობდით, დამატეთ კიდე რამეს. რა შეიძლება გამოიყოს? განათლების ფუნქცია. ნუ მე თამამად ვიტყვი, რომ ქუთაის აქვს ამის პოტენციალი და თუმცა სიამაყით ვიტყვი იმას, რომ მარტო განათლების ფუნქცია არ უნდა იყოს ქალაქის მთავარი ფუნქცია, თუმცა ეს უნდა იყოს ერთ-ერთი მამოძრავებელი ძალა. მე აბსოლუტურად ვეთანხმები ბატონ გოგის საკითხთან დაკავშირებით და უფრო მეტიც, ჩვენ დაახლოებით ერთი თვის უკან დავძარით ეგ თემა. კი ბატონო. ჩართული არის, ასე ვთქვათ, ქუთაისის წარმომადგენელი პარლამენტარები აქტიურად ამ საქმეში, თასმულია ეს საკითხი მთავრობის დონეზე და მიმდინარეობს ამ საკითხთან მსჯელობები. ნუ ბუნებრივია, ხა რა გადაწყვეტილება იქნება მიღებული, ამასაც გაიგებს ქალაქი. რაც შეეხება პარლამენტს ამ კუთხით, რას ფიქრობთ? პარლამენტს რაც შეეხება, ნუ რა თქმა უნდა,
მე როგორც ქუთაისელი და მამათ ვიტყვირო პარლამენტი ახლა რაღაც აშენდა უკვე და არის ქალაქში და არსებობს, რა თქმა უნდა მომხრე ვარ იმისი რომ დარჩეს. Ну ეს ორპალატიანი იქნება თუ აქ სესები გამართება, ეს სახელმწიფოს გადაწყვეტი თემა, თუმცა იმის თუ როგორც მივხვდი არ ეთანხმებოდით თავიდან პარლამენტის ქუთაისში ფუნქციონირებას, იმიტომ რომ 470 მილიონი ლარის ინვესტირებით გაცილებით რეალური შედეგის მიღება შეიძლებოდა ეკონომიკური ეფექტის მხრივ ქუთაისისათვის. ბატონო კოტე, მე მესმის რომ ძალიან ბევრია სასაუბრო, მაგრამ სამწუხაროდ დროც ბევრი არ არის. ინტერაქტივი შედეგები ამ დროისთვის 24% თვლის რომ ხელისუფლების შეცდომების შედეგად მოხდა მდგომარეობის გაუარესება, ხოლო 76% თვლის რომ არა. და რა მინდა კითხოთ, დღეს საკრებულოს ხდომაზე ნაციონალური მოძრაობის დეპუტატმა ბატონმა ამირან ზოწენიძემ ბრძანა, რომ ხომ არ გადაგვეხედა ბიუჯეტისთვის, პრინციპში იგივე თქვა ფინანსთა მინისტრმაც. თქვენ როგორ ფიქრობთ, ადგილობრივი ბიუჯეტი გადაიხედება ამ კუთხით, მოხდება რაიმე თანხების გამოთავისუფლება? ბატონი ამირანი თვლის, რომ ეს გარკვეულწილად საჭირო ამ ეტაპზე, რადგან ძალიან მძიმე სოციალურ-ეკონომიკური მდგომარეობა ქვეყანაში და შესაბამისად ასე შეფერდოთ სიტუაციას, ის რომ მთავრობამ გადადგა ის ნაბიჯირო პოლიტიკა უნდა წავიდეს, ასე რომ ვთქვათ, ჭალებში ქამრების შევიწროებისაკენ, ეს არის სწორედ იმის გამოძახილი, რომ ეს პროცესები, რომელიც ეკონომიკას ჭირდებოდა და არტყა მოსახლეობას, რა თქმა უნდა, არავის არ აქვს იმის უფლება, რომ ზედმეტი ფუფუნებით და ზედმეტი, ასე რომ ვთქვათ, ხარჯვით განახორციელოს თავისი ადმინისტრაციული საქმიანობა. თუმცა რაც შეეხება ჩვენ ქალაქის ბიუჯეტს, ჩვენ უკვე 2014 წლის დეკემბერში მოვახდინეთ დაახლოებით 1.3 მილიონ ლარის დაზოგვა ადმინისტრაციული ხარჯის შემცირების ფონზე და უკვე 2015 წლის ბიუჯეტი და თავგეგმეთ დაახლოებით 1 მილიონი ლარით ნაკლები ადმინისტრაციულ ხარჯებში, ვიდრე ეს იყო 2014 წელს. ჩვენ ბიუჯეტის დაგეგმვის დროს სწორედ ის ტემპები გავთვალეთ, რამაც ჩვენ წესით არანაირი შეფერხება არ უნდა მოგვცეს არც ბიუჯეტის შემოსულობების მხრივ და შესაბამისად არც ხარჯვის მხრივ. ანუ არ საჭიროა ადგილობრივი ბიუჯეტი. პოლიტიკა და მითითება იმისა, რომ რაღაც, ასე რომ ვთქვათ, საბიუჯეტო მუხლებში მოხდეს რაღაც პროცენტული შეზღუდვები, ჩვენ ამისთვის ასათვათ იმ დონეზეც კი, რომ ბიუჯეტის კანონით გათვალისწინებული არის ის, რომ ადმინისტრაციული ხარჯები შეიძლება იყოს ბიუჯეტის 25%. ჩვენ თავიდანვე დაგვებით ბიუჯეტი 11%. შესაბამისად ჩვენ წესით ვერ უყურებთ იმის აუცილებლობას, რომ ჩვენი ბიუჯეტი გადახედილი იქნას. კარგით. და ბოლო კითხვა, ავტოპარკის განახლება, ძალიან ისეთი თემა, ბატონმა გოგიმაც ბრძანა, რატო გახდა საჭირო ვთქვათ? და რა თანხებს დაახლოებით ხარჯება? არსებობს თვითმმართველობა ქუთაისის ავტოპარკში, დაგროვდა 80-მდე მანქანა. რამდენად შეიძლება მას გამართული მანქანა ერქვას, ეს სხვა საკითხია, რომლებიც აბსოლუტურად ამორტიზირებული არიან, თუმცა რაღაც გარკვეულ, ასე რომ ვთქვათ, მეორად ღირებულებას წარმოადგენენ. და ყავს ასევე ავტოპარკი ამ წუთში, რომლების დანახარჯები ძალიან დიდია. ეხლა მე ბატონი გოგის ცინიკური მას არ გამოვყვები, ეხლა სათადიან ერთ ეს მანქანები რო ფუჭდებაო, მაგრამ უმჯობესი იქნება თუ თანამშრომლობა უნდა ბატონ გოგის მოვიდეს ჩვენთან დილით და ნებისმიერ სამსახურთან ერთად ჩავაჯეთ მანქანაში და სადადი სამსახურები ვანახებთ ამას. ნამდვილად მოეწონება, მე ვფიქრობ ბატონ გოგის ეს შეთავაზება თუ ის იქნება. ჩვენ ზათა ვარ, ჩვენ არაფერს არ მალავთ, კიდევ რაც კილომეტრაჟებსაც დაუთვლით სადადის ეს მანქანები. უბრალოდ ფაქტი არის ერთი, ის ჯართი უნდა ჩანაცვლეს, რომელიც არის ასე რომ ვთქვათ ავტოპარკში და ეს მანქანები, რომლის ექსპლუატაცია წლიდან წლამდე დაახლოებით 100,000 ლარამდე უჯდება ქალაქს, მომავალ წლებში გაცილებით ნაკლები იქნება, უფრო მეტიც, არანაირი პირდაპირი დანახარჯი მანქანაზე აღარ გვექნება გარკვეული წლების მანძილზე, იქნება ეს მიმდინარე ხარჯები, რაც ზეთის, საპოხი და ავტოსამურავის ხარჯები. კი ბატონო, მადლობა და დავასრულოთ გადაცემა. შეგახსენებთ, გადაცემის მესამე ბლოკის სტუმარი გახლდათ ქუთაისის მერის მოადგილე ბატონი კოტე ქავთარაძე. მადლობთ კიდევ ერთხელ. ინტერაქტივის შედეგებს რაც შეეხება, ამ დროისთვის მაყურებელთა 24% თვლის, რომ სოციალურ-ეკონომიკური მდგომარეობის გავარესება ხელისუფლების შეცდომების შედეგია, ხოლო 76% თვლის, რომ არა. მადლობთ თქვენ, რომ გვიყურეთ. მომავალ ოთხშაბათს კვირის მთავარი თემით შევხვდებით. იგივე გადაცემას კითხვენ ხვალ უკვე რადიო რიონის პირდაპირ ეთერში მოისმენთ გამეორებით. მადლობთ.